გამარჯობათ ფერმერებო, დღეს მინდა ვისაუბროთ რა ძირითადი სხვაობაა ექსცენტრიულ და რამიან გუთანს შორის. ექსცენტრიული გუთანის შემთხვევაში ძარა აწყობილია ერთმანეთზე მეტალის ფირფიტებით და როგორც ხედავთ, გუთნის მდგარი არის ფიქსირებული. ძარიანი გუთნის შემთხვევაში კი მდგარს შეგვიძლია შევუცვალოთ პოზიცია. ვინაიდან ექსცენტრიულ გუთანს არ აქვს ერთი მთლიანი ძარა, ამის გამო მისი წონა სტანდარტულ გუთანსთან შედარებით ბევრად უფრო დაბალია. ამიტომ 100 ცხენის ძალის ფარგლებში ტრაქტორებისთვის მისი მართვა, ტარება, გადაადგილება ბევრად უფრო მარტივია. ასევე მარტივია ერთი მდგარის აკეცვა. როგორც ხედავთ, სამი ბოლტით არის დამაგრებული თითოეული მდგარი. ამ ორ ბოლტს ვხსნით და შეგვიძლია უბრალოდ ავატრიალოთ მთლიანი მდგარი. თუ თქვენ გყავთ 100 ცხენის ძალის ფარგლებში ტრაქტორი და თქვენთვის პრიორიტეტულია სიმარტივე, მაგ შემთხვევაში გირჩევთ ექსცენტრიულ გუთანს. გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი.